Batumşi, şenobebis tüytne burat dak albis tendensiya gırdzeldeba qopeli industriuli koleji şenobashi dğes dilidan 8 sotsialurat daotsveli statusis mkone ojaxi shesaxda. Tumtsa sul randomime saatshi aqaris finansda da ekonomikis ministris davalebit isini samartal damtsvelebma şenobidan gamoazeves. Tendensiya tu rtuli sotsialuri ekonomikuri pirobebi ert dğeshi dakavabuli da dakarguli tavshesafari. Sulxan Mesxedzis reportashi. Qopili industriuli koleji shenobashi tvitnebrat shesakhlebulebs dges aqaris finansda da ekonomikis saministros brzanebis saprudzvelze territoria daatovebines. Sotsialura daotsveli Rusudanberidze irtsmneba rom gamosakhlebis protsesshi samartal damtsvelebma uplebamusilebas gadaaqarbes da isini shenobidan zaldatanebit gamoiqvanes. Rotsa tken tsakhvedit movida პოლიციელები ცოტათი დაგვეძინა, დავიძინეთ რა ერთი ზეთი ძალიან დაღლელები ვიყავით. შემოვიდნენ გითხეს რომ აი ასეთი ბძანება გასცარო დაცალოთ შენობაო. აი კლავები. შვიდმა კაცმა ცემატყებით ამწია გამომიყვანა ბავშვები წივილი კივილი არ დაინდეს არაფერი. ყოფილი ინდუსტრიული კოლეჯის შენობა სოციალურად დაუცველებმა გუშინ გვიან ღამით დაიკავეს. ობიექტში 8 ოჯახი შესახლდა, მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვებიც. სოციალურად დაუცველები ყვებიან, რომ მათ ბინის დაქირავების შესაძლებლობა არ აქვთ. ამიტომ რეგიონის მთავრობას დროებითი თავშესაფარის გამოყოფას თხოვენ. ნაქირავს ვერ ვიხდით. სიღარიბის ზღვას მისული ხალხი ვართ. საჭმელს ღებულობ 150 ლარ ღებულობ, მაგრამ 150 ლარში მე აღარ მიშვებენ ნაქირავებს. სინათლეზე ფული, წყალზე ფული და არ მოყვ მის მაი ფული. ერთი ის თავშესაფარი მოგცეს, ავარ 10 ოჯახი ვარ. შემოვედით მეგობრების ერთად, უსახკაროები ვართ ყველა. ვარ მრავალშვილიანი 6 შვილი, აგენიც ძალიან გვიჭირს ყველა საერთოდ. ვინის ფულს ვერ ვიხდი უკვე მესამე თვეა და ხაზე იქამ დაცალეო და ეს გადავწყვეტე ჩვენ ასე რა მეტი გამოსავალი არ გვაქვს. ეს არის უკანონობა, ასე აფასებს ფაქტს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი დავით ბალაძე. იგი აცხადებს, რომ ამჟამად აჭარის მთავრობა სახლებს ეკომიგრანტებისთვის აშენებს. ჩვენ ვაკეთებთ ეკომიგრანტებისთვის სახლებს, რომელიც მიმდინარეობს ხულოში და ქედაში შემდება, მომდინო წელში და ეგრევე ასევე ამ ბათუმში, აკობულეთში ახალი სახლის შენებლობა. შესაბამისად, ყველას ჭირდება მოთმინება, რომ ეტაპობრივად განვითარდება ეს პროცესები და ყველა მიიღებს საცხოვრებელ სახლს, ვინც ეკომიგრანტად ითვლება. ბათუმის მერიის პრესცენტრში აცხადებენ, რომ ურეხში არსებული დროებითი თავშესაფარი მხოლოდ იმ მოქალაქეებისთვის არის განკუთვნილი, რომლებსაც შუამდგომლობას სამართალდამცავები გაუწევენ. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, დღეისათვის რეგიონში სულ 12 ობიექტია, სადაც მოქალაქეები თვითნებურად არიან შესახლებული.